საქართველოს სახალხო დამცველი საპარატი ორი დღის წინ კახეთში მომხდარ დაპირისპირების ფაქტებს სწავლობს. ამის შესახებ განცხადება ნინო ლომჯარიამ გააკეთა. ომბუდსმენი დამოუკიდებელი გამოძიების წარმოების აუცილებლობაზე მიუთითებს. ნინო ლომჯარიას განცხადებით, ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლების მხრიდან მიმდინარეობს დღის განმავლობაში მიმდინარე პროცესების სამსახველი ვიდეო მასალების შესწავლა, რათა დადგინდეს ვისი მხრიდან იკვეთება დარღვევა. მათ შორის ლომჯარიას თქმით, გასარკვევია, ჰქონდა თუ არა პოლიციელების მხრიდან ძალის გადამეტება სადგილი. Მე ვფიქრობ, რომ ორი დღის წინანდელ აქციაზე იყო გარკვეული დარღვევები, გარკვეულ შემთხვევებში მათ შორის აქციის მონაწილეების ქმედებებიც გაცდა, მშვიდობიანი გამოხატვის და შეკრების ფორმებს და ფარგლებს, თუმცა ვფიქრობ, რომ ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა იყოს წარმოებული ობიექტური, მიუკერძოებელი გამოძიება. ჩვენ ვსწავლობთ მასალებს მთელი დღის, რომ დავადგინოთ ვისი მხრიდან ქონდა გადაცდომას ადგილი, მათ შორის რა როლი, როგორ შეასრულეს თავისი ფუნქცია პოლიციელებმა, ხომ არ ქონდა ადგილი ძალის გადამეტებას, და ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება ჩვენი მოსაზრებები, და ესეთ დელიკატურ ვითარებაში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ გამოძიება არ იყოს მხოლოდ ცალმხრივი და იყოს სრულყოფილი და ყოვლისმომცველი.